თუ სტუდენტური დღეების სპორტული ღონისძიებები მინი ფეხბურთით გაიხსნა. ორგანიზატორების თქმით, ტურნირი 5 დღის განმავლობაში გაგრძელდება. ფინალი 28 მარტს გაიმართება და გამოვლინდება გამარჯვებული ფაკულტეტი. შეხვედრა ძალიან საინტერესო იყო, ჩვენ უნდა მოიპოვა გამარჯვება და ყველა ფაკულტეტს უსურვებს წარმატებას. ჩატარდა 5 თამაში, 5 თამაშიდან გამოვლინდება 5 გამარჯვებული ფაკულტეტი, რომლებიც გადავიდნენ მე-4 ფინალში. ორი საუკეთესო წაგებული გუნდი ემატება მე-4 ფინალს და შემდეგ გამოიმართება 4 გუნდ შორის, სადაც გამოვლინდება ორი ფინალისტი გუნდი.